ისის შემოვლით გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები გრძელდება. დღეს მდგომარეობით მესამე ლოტზე ბეტონის საფარის მოწყობა დაწყებული და უახლოეს დღეებში მეორე ლოტზე მოხდება ანალოგიური საფარის მოწყობა. აღნიშნული პროექტი 2020 წელს დასრულდება. მიმდინარე წელს კი დაგეგმილია დაახლოებით 23 კვადრატული მეტრი ბეტონის საფარის მოწყობა. 2020 წლის ბოლომდე კი მონაკვეთები ეტაპობრივად შევა ექსპლუატაციაში. Ძალიან შთამბეჭდავი პროგრესია ქუთაისის შემოვლით გზის დამატებით ორიზოლის მშენებლობასთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ 41 კილომეტრი 200 მილიონი ლარი 80-ად დაყოფილი, ეს არის ის მონაცემები, რაც ამ პროექტს უკავშირდება. აქედან სამლოძე მუშაობს ქართული კომპანია. დღეს გომარეობით უკვე ბეტონის საფარის მოწყობა არის დაწყებული მესამე ლოტზე და უახლოეს დღეებში მოხდება მეორე ლოტზე ანალოგიური საფარის მოწყობა და ასევე მომზადებულია ყველაფერი ბეტონის საფარის მოსაწყობად უკვე მეოთხე ლოტზე. როგორც იგეგმებოდა, აღნიშნული პროექტი 2020 წელს დასრულდება და უფრო მეტიც მარტო წელს დაგეგმილია დაახლოებით 23 კილომეტრი ბეტონის საფარის მოწყობა უკვე, რაც გვაძლევს იმის სრულ საფუძველს, რომ განვიხილოთ იმის შესაძლებლობა, რომ 2020 წლის ბოლომდე უკვე ეტაპობრივად მონაკვეთები შევიდეს ექსპლუატაციაში, რაც მნიშვნელოვნად დაეხმარება მათ შორის დატვირთული ტურისტულ სეზონზე მოძრაობის შესაბამისი სტანდარტით უზრუნველყოფას.